მოგესალმებით მეგობრებო და აი დადგა ის სანუგვარი დღე რომელსაც არავინ არ ელოდა მაგრამ მაინც მე აქ ვარ თქვენს წინაშე და ბოლოს გაგიმხელთ საიდუმლოს თუ როგორ მოვხარშოთ სწორად ხინგალი დღეს ჩვენ მოვხარშოთ კაპინულ ხინგალს ძალიან ბევრს აინტერესებს მოხარშვის წესი, ბევრი კომენტარები მომწერეს, ამიტომაც გადავწყვიტე შემოგთავაზოთ ეს ვიდეო. პირველ რიგში დავატყავთ ქვაბს წყლით გასკურაზე, დავამატებთ მარილს, მე ამ ქვაბში ფიქრობ ქვაბია დავამატებ დაახლოებით 1 მარილი გავხსნით ამ მარილის წყალში და სანამ წყალი ადუღდება, კიდევ ერთხელ, სანამ წყალი ადუღდება როდესაც ბუშტულებს გამოუშვებს, მაგრამ ადუღებამდე არ მისულ მაგ დროს ხვდით ხინკალს. არ უნდა იყოს ბევრი ხინკალი უნდა იყოს თავისუფლად ქვაბში, რომ არ მიეკრას ერთმანეთს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, წყალის ადუღებამდე ხვდით ხინკალს, როდესაც უკვე ბუშტები გაუჩნდება წყალს. წყალს მოურევთ, დავატრიალებთ და ისე ჩავყრით ხინკალს. გითხრათ, რომ ძალიან ბევრი რამ თქმულა ის მოხარშვის დროზე ზოგი ამბობს 15 წუთი, ზოგი ამბობს 12 წუთი, ზოგი ამბობს 10 წუთი. მოდით დავინიშნოთ, რომ ერთხელ და საბოლოოდ ვიცოდეთ ზუსტად რამდენი დრო გჭირდება ხინკალის მოხარშვაზე. გავიდა უკვე 5 წუთი, ჯერ წყალი არ ადუღებულა, მე თუ ცივი იყო ხინკალი კაპინული რა ჩავყარი წყალში, ეს ნორმალია, თუ უნდა ადუღებას. ისე რომ 5 წუთი შემდეგ ჯერ კიდევ წყალი არ ადუღებულა, შიგადაში შეგვიძლია გავარყიოთ ქვაბი, რომ ცოტა გამოძრაობდეს ხინკლები და აი ახლა იწყებს წყალი ადუღებას, როგორც ხედავთ, სადღაც 6 წუთია გასული. წუთია გასული ჩემს წამზონზე ხინკლის ჩაყრიდან და კიდევ ვარყევთ ქვაბს და აი პირველი ხინკალიც ამოდივდივდა ჩვენ მეგობრებო, ეს უკვე იმის ნიშანია, რომ ნელა დასრულებისკენ ის პროცესი. ველოდებით დანარჩენი ხინკლების ამოდივდივებასაც შიგადაში ვარყევთ ქვაბს. ამ დროს გასულია უკვე 12 წუთი. ნელა ამოდივდივდა ხინკლები. ერთ ხრიქს გასავლით კიდევ მეგობრებო შევიძლიათ თითი დაალოთ ხინკალს თუ ზედაპირი არ გეწედებათ, ესე იგი ცოდნე უკვე მოხარშულია. ვაკვირდებით დასულია 13 წუთი. თითქოს უკვე მზად არის ხინკალი. ამ დროს შეგვიძლია ჩავამატოთ 1 ჭიქა ცივი წყალი. დაამტებს ტემპერატურას ქვაბში. ამოდენისას ხინკლები აღარ მიეწევა და ველოდებით კვლავ როცა ადუღდება წყალი და როგორც კი ადუღდება ხინკალი მზად არის, შეგვიძლია ამოვიღოთ. წყალიც ადუღდა და ვიღებთ უკვე მზახი. ასე რომ მეგობრებო, ზუსტად 15 წუთი დაჭირდა მთელ პროცესს ხინკლის ჩაყრიდან ხინკლის ამოღებამდე. ასევე მინდა გითხრათ, რომ ამოდივდივებიდან დაახლოებით 5-6 წუთია საჭირო ბოლომდე ხინკლის მოხარშვამდე. ძალიან გემრიელია. ძალიან კარგად არის მოხარშული ხორცით, თომით, ასე რომ გამოიყენეთ მეგობრებო ეს მეთოდი. გაგიმარჯვეთ.